საქართველოში ტრადიციულად მიჩეული ვართ, რომ არჩევნები ინიშნება კვირაობით, ასეთი ტრადიცია დამკვიდრებული დამოუკიდებლობის შემდეგ, თუ არ ვცდები, რაც ერთხელ იყო გამონაკლისი, მაგრამ ტრადიციულად ასე ვართ მიჩეულები და იგუში დაინიშნა არჩევნები, რომელსაც მთელი საზოგადოება ყველანი ასეთი გულმოდგინედ ველოდით, შეიძლება ითქვას, რომ ეს არჩევნები ალბათ იქნება ყველაზე უფრო კონკურენტული, ერთ-ერთი ყველაზე კონკურენტული და ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და საეტაპო თავისი მნიშვნელობით და ბუნებრივია ყველა ნიუანს ედიჭება განსაკუთრებული მნიშვნელობა, მით უმეტეს, როდესაც ხდება წესიდან გარკვეული გადახვევა. და გუშინ დაინიშნა არჩევნები, რომელიც იქნა 1 ოქტომბერს, ორშაბათ დღეს. დემოკრატიულ ქვეყნებში, სადაც ხელისუფლება ანგარიშვალდებულია მოსახლეობის წინაშე, ბუნებრივია მეხსეულად განმარტავდა ხელისუფლება. ასეთი თუნდაც თითქოს ერთი შეხედვით უმნიშვნელო ცვლილების მიზეზს, მაგრამ ჩვენთან ასეთი რამ არ ხდება, ჩვენ ესეთ უფუნებას არ ვართ მიჩეული, ამიტომ საზოგადოება ჩვენ თვითონ უნდა დავსვათ შეკითხვები და ჩვენ თვითონ უნდა გავცეთ პასუხები, იმიტომ რომ როგორც ცნობილია, დეტალებში იმალება ეშმაკები და სწორედ აი ამ დეტალების გარკვევა შეეხება ჩვენი დღევანდელი კონსილიუმი, ჩვენი სტუბრები ბრძანდებიან ბატონი ვახტანგ ქმალაძე და ბატონი ვახუშტი მენაბდე. ჩვენი ფორმატი მოგეხსენებათ, არ ითვალისწინებს პოლიტიკოსების მოწვევას, როდესაც პოლიტიკოსები საკუთარი პოლიტიკური გადმოსახედი და საუბრობენ საკუთარ პოლიტიკურ მიზნებზე, მაგრამ დასაკვირულია, სულიათაც არ ნიშნავს, რომ გადაცემაში არ მოვლენ ადამიანები, რომლებიც საკუთარ პროფესიონალურ რას გამოხატავენ. ბატონი ვახტანგი მართალია იყრის დიდუბეში კენჩს, ის მონაწილეობს ამარჩევნებში, მაგრამ ის ამავე დროს ცნობილია როგორც ერთ-ერთი ძალიან სერიოზული და პროფესიონალური კონსტიტუციონალისტი და ჩვენ დღეს სწორედ ამ ნიშნით ყავს ის მოწვეული. ბატონ ვახტანგ, მაინც და მაინც ორშაბათი და რატომ 1 ოქტომბერი და რატომ მაინც და მაინც ორშაბათი? თუ ეს ესე ვთქვათ, ეს შეკითხვა არის, თუ ეს არის უადგილო შეკითხვა, ეს ასეც უნდა ყოფილიყო? არა, სრულებით არ არის უადგილო შეკითხვა. შეკითხვა ძალიანაც საფუძვლიანია, თუმცა თქვენი არ იყოს, მე არ მომისმენი არანაირი განმარტება ხელისუფლების მხრიდან ან ახსნა რატომ 1 ოქტომბერი, მაგრამ ბუნებრივია, ახლა ძალიან გავრცელებული გამოთქვა რომ ვიხმაროთ, მაქვს გონივრული ეჭვი იმის თაობაზე, თუ რატომ დაინიშნა 1 ოქტომბერი. ახლა ერთი რომ მე იმ თავითვე ჯეროდა დარწმუნებული ვიყავი დიდი ალბათობით, რომ ბატონი სააკაშვილი არჩევნებს დანიშნავდა ოქტომბრის პირველ რიცხვებში. რატომ? ამასაც მოგახსენებთ. იმიტომ რომ თუ დავეყრდნობით ამ სოციოლოგიურ გამოკითხვებს, მიუხედავად იმისა, რამდენად გჯერა ან არ გჯერა ამ გამოკითხვებისა, მიუხედავად იმისა, ვინ ჩაატარა ესა თუ ის გამოკითხვა, ყველა გამოკითხვა უჩვენებს ერთ რამეს. უჩვენებს ტენდენციას, რომ ქართული ოცნების რეიტინგი იზრდება. ზოგან მეტად იზრდება, ზოგან ნაკლებად იზრდება ამ აჩვენებლებში, მაგრამ ერთია ფაქტი, რომ რეიტინგი იზრდება. შესაბამისად, რაც უფრო გვიან დაინიშნება არჩევნები, მით უფრო მეტია ალბათობა, რომ კიდევ უფრო გაიზრდება ეს რეიტინგი. ამიტომ უნდა ერთში ოქტომბრის პირველი რიცხვები. ეს ერთი მიზეზი ოქტომბრის დასაწყისისა. მეორე მიზეზი, რატომ ოქტომბრის დასაწყისი? ორი საუბრო დასაწყისზე და არა 1 ოქტომბერზე. არა 1 ოქტომბერზე, ანუ ოქტომბრის დასაწყისზე, რომ ეს დასაწყისში იქნებოდა. ლოგიკურად ეს 7 ოქტომბერი უნდა ყოფილიყო. ხო, აი ამასაც მოგახსენებთ, მაგრამ ისევ დასაწყისის და გასამართლებელი მიზეზი მინდა ვთქვა, ასახსნელი ყოველ შემთხვევაში. ხა მოგახსენებათ, რომ კონსტიტუციის თანახმად პარლამენტის არჩევიდან პირველი 6 თვის განმავლობაში და პრეზიდენტის უფლებამოსილების ვადის ბოლო 6 თვის განმავლობაში პრეზიდენტს არ აქვს პარლამენტის დათხოვის უფლება. ახლა თუ გავითვალისწინებთ, რომ ორივე არჩევნები, როგორც წლევანდელი საპარლამენტო, ასევე მომავალი წლის საპრეზიდენტო, ოქტომბერში უნდა გაიმართოს და თუ ეს არჩევნები, თქვათ, ორივე არჩევნები დაინიშნებოდა ოქტომბრის ერთი და იმავე რიცხვში, პრეზიდენტს ფაქტობრივად არ რჩებოდა არანაირი შუალედი იმისათვის, რომ მას გამოეყენებინა თუ მოუნდებოდა პარლამენტის დათხოვნის უფლება. მაგრამ იმ შემთხვევაში, თუ ის პარლამენტის არჩევნებს დანიშნავდა ოქტომბრის დასაწყისისთვის და მომავალ წელს პრეზიდენტის არჩევნებს ოქტომბრის ბოლოსთვის, მას უჩნდება დაახლოებით ერთ თვიანი შუალედი, სადაც მაისის თვეში, რომლის დროსაც
თუ მან თავისთვის საჭიროდ მიიჩნია, ეკნება უფლება დაითხოვოს პარლამენტი. როგორი იქნება ამის პოლიტიკური შედეგი, ეს სხვა საქმეა. და ახლა პირველ რიცხვზე გეტყვით, რატომ პირველში? და ტრადიციულად არჩევნები იმართება ხოლმე უკმე დღეს. იმართება იმიტომ, რომ სხვა დღეს თუ გაიმართა და თუ ის დღე არ იქნა გამოცხადებული უკმედ, მაშინ ერთი დღის, ასე ვთქვათ, ეკონომიკური შედეგი იკარგება. ხალხი არ მუშაობს იმ ერთი დღის განმავლობაში, ამიტომ როგორც წესი ირჩევა. თუ უკმედ გამოცხადდა. არა, თუ უკმედ გამოცხადდა, გამოცხადდა. ჩვენთან დღეს კანონში წერია, რომ პარლამენტის არჩევნების დღე, მიუხედავად იმისა, კვირის რომელი დღე იქნება, არის უკმე. ანუ სულ ერთია, რომელიც ხსდანიშნავდა არჩევნების თარიღად, ის კანონის თანახმად უკვე უქმეა. ახლა პირველი უქმე ოქტომბერში, ეს არის 7 ოქტომბერი, კვირა დღეა, ან 6 ოქტომბერი, შაბათი, ხო? და 7-ს არ დანიშნავდა, დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ დიდი ალბათობით ქართული ოცნების რიგითი ნომერი არჩევნების დროს იქნება 7. მაშინ რომელი? და რატომ არა ვთქვათ 5? 5 რიცხვი ასე ძალიან უყვარს ნაციონალურ მოძრაობას. Ну, ალბათ იმიტომ, რომ ატყდებოდა ერთი აბაერობა, აი, მაინც და მაინც 5 აერჩიე, იმიტომ რომ 5 ნომერია ნაციონალური მოძრაობა. 5 რა ლოგიკით იქნებოდა? იმ ლოგიკით, რომ 5 ნომერი არის ნაციონალური მოძრაობის. დღეს დაარჩევა 5-ის. მხოლოდ იმიტომ, რომ მისი საარჩევნო ნომერი არის 5. მეტი არაფერი. მაგრამ ვთქვათ, ზედმეტი ლაპარაკი რომ არ ამტყდარიყო და თან მეტი შუალედი ყოფილიყო თქვათ პარლამენტის დათხოვნისთვის, ამიტომ როგორც ჩანს, ამიტომ აირჩია პირველი. ახლა დიახ, მინდა ხოშცაც ვიცეთ, ესე იგი ვახსოვთ, ერთი იყო პირველი, რომელიც ასე ვთქვათ გამოეხმაური და სულიერ ლოგიკურად დაისვა ის კითხვა, რაც დასვი, მაგრამ მე ერთადერთი არა ვარ, ვინც აღნიშნა, რომ ფაქტურად შენ ჩამოაყალიბე ყველა ის შეკითხვა, რაც საზოგადოებაში და ვინც ამ საკითხით არის, ესე ვთქვათ, დაინტერესებული. და მაინც მე ვიკითხო, არის თუ მაინც ესე ვთქვათ, ეს არის უფრო საინტერესო, ხო არ პოულობ რამე მიზეს, რომელიც ის მოძრაობდა, რომელიც ამოძრაობდა პრეზიდენტს, როცა ის ამ რიცხვს ირჩევდა გარდა ესე ვთქვათ პირადი მოტივაციისა, პირადი პოლიტიკური ბიზნებიდან გამომდინარე მოტივაციისა. მადლობთ, მადლობთ მოწვევით მივე სამეთ მაყურებელს. პირველ რიგში მე ვერ ვისაუბრებ პოლიტიკურ ნიუანსებზე, იმიტომ რომ ეს არ არის ჩემი პროფესია და ვერ ვარ ამ საკითხში, ესე თავისუფლად ვეუბნებ თავს. ამიტომ მირჩევნია ვისაუბრო კონსტიტუციის ნაკარნახები საკითხში. მე პასუხებაში ჩაგეკითხებით, რომ თქვენ ახართ ამ სპეციალისტები, ოქტომბერი განსაზღვრული არის კონსტიტუციით, ხოლო თარიღი არის პრეროგატივა პრეზიდენტისა, მოგროჩას კანონმდებელმა. ესე განსაზღვრა არა მარტო აქ არაბეთ სოფლიოშიც, რომ პრეზიდენტმა უნდა არჩიოს თარიღი იმ მოვლენებიდან და იმ ვითარებიდან გამოდიან, რაც იქნება და მოსახლეობის ინტერესებიდან. აი, როგორც შეგიძლიათ, რა მოსახლეობის რა განსაკუთრებული ინტერესებიდან გამომდინარეობდა პირველი? აი, ესე მინდა კითხოთ თქვენი გადასახედიდან. არა, არანაირი ესეთი ინტერესი ამ თვალსაზრისით ალბათ არ გამოიკვეთება. ეს არის, როგორც აღნიშნეთ, პრეზიდენტის პრეროგატივა და პრეზიდენტმა გამოიყენა ეს პრეროგატივა და დანიშნა პირველში. და ის ლოგიკა თუ რატომ დანიშნა პირველში, ბატონ ვახტანგმა ისაუბრა, და მეორე არგუმენტი, რომელიც პარლამენტის დათხოვნა შეეხება, სწორედ ამაზე ვსაუბრობდი მე ჩემს ამ პატარა სტატიაში, სადაც ვცდილობდი ეს ლოგიკა ამეხსნა და ამაზე გამახვილებინა ყურადღება. და პირველ რიგში იმის თქვა მინდა, რომ შეიძლება ეს არ იყოს ერთადერთი ახსნა. შეიძლება მრავალი მოტივაცია იყოს, რატომ დანიშნა პირველში, სუბიექტურიც და ობიექტურიც. და ეს, რა თქმა უნდა, მარჩიელობაა ჩვენი. თქვენც მიდიხართ, რომ დათხოვნისთვის შეიძლება ეს იყოს. მაგრამ კონსტიტუციის ტექსტი ჩვენ გვაძლევს აი ერთადერთ ლოგიკას პირველი ახსნის. და რადგან ბატონო ვახტანგმა ისაუბრა, რომ სჭირდებოდა ერთვიანი, ასე შეიძლება და შექმნილიყო ერთვიანი ლუფტი, და რატომაც არა, რატო არ უნდა გამოიყენოს ეს ერთვიანი ლუფტი პოლიტიკოსმა, სახელმწიფოს მეთაურმა, თუ მას დასჭირდა პარლამენტის დათხოვნა მაისის თვეში.
თუ შეიქმნა ესეთი ვითარება, შეიძლება არც არასოდეს არ დასჭირდეს და მაისში პირიქით კონტროდუქტიული აღმოჩნდეს მისთვის პარლამენტის დათხოვნა, მაგრამ ეს არის ბერკეტი პარლამენტის წინააღმდეგ, რომელიც შეიძლება არ გამოიყენოს პრეზიდენტმა, იმიტომ რომ არასოდეს არ დასჭირდეს, მაგრამ ის მაგრამ შეიძლება დასჭირდეს და თუ არ ექნება ეს მისთვის ძალიან ცუდი იქნება. ამიტომ ბატონო ვახტანგის ლოგიკას მეორე საკითხთან დაკავშირებით აბსოლუტურად ვიზიარებ მე. არის ერთვიანი ვადა და რაც უფრო მეტი დრო ექნება საქართველოს პრეზიდენტს არჩევნ პარლამენტის დათხოვნის პროცედურებისთვის, ეს მას უფრო მეტი თავისუფალი მოქმედების სივრცეს ასახავს, იმიტომ რომ პარლამენტის დათხოვნა არ ხდება ერთ დღეში. მნიშვნელოვანი არის, რომ პარლამენტს ვერ დაითხოვს პრეზიდენტი, როცა მოუნდება მაშინ მიზეზის გარეშე. საჭიროა შეიძლება ხელოვნურად შექმნა და შედეს ამ მიზეზს და დრო უნდა. შექმნას დასჭირდება დრო, აბსოლუტურად. ამისთვის რაც უფრო მეტი აქვს ეს დრო, მით უფრო თავისუფლად იგზნობს და მით უფრო ადვილად მოიყვანს ამ თავის კონსტიტუციურ ბერკეტს მოქმედებაში, როგორც არის პარლამენტის დანიშნვა. თუმცა შეიძლება ისევ ამბობ, შეიძლება მას ერთ ძარ დასჭირდეს ამის გაკეთება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენი გადაცემის პირველ ნაწილში საკმაოდ კაფიოთ მივედით იმ დასკვნამდე, ყოველ შემთხვევაში ჩვენ ასე დასკვნამდე მივედით და ვნახოთ თუ ხელისუფლების როლი წარმოადგენელი ამას სხვაგვარად გამარტავს, რომ ის რომ 1 ოქტომბერს დაინიშნა არჩევნები, ეს დამიზნებულია და ორიენტირებულია პარლამენტის შესაძლო დათხოვნაზე აპრილში. თუ ამის საჭიროება მაისში, აპრილში, აპრილის ბოლოს მაისში, თუ ამის საჭიროება დადგა, ჩვენ აი ამით დავასრულოთ პირველი ნაწილი და გავიდეთ რეკლამაზე, შემდეგ გავაგრძელებთ ამ თემაზე საუბარს. გრძელდება კონსილიუმი და ჩვენი სტუმრები არიან ბატონები ვახუშტი მენაბდე და ბატონი ვახტანგ ხმალაძე და ჩვენ საუბრობთ რატომ დაინიშნა არჩევნები 1 ოქტომბერს ორშაბათს, რაც მაინც და მაინც ჩვეულებრივი არ არის ქართულ პოლიტიკურ ცხოვრებაში. ჩვენ მიჩვეულები ვართ, რომ არჩევნები ესეთი მნიშვნელოვანი უნდა, როგორც წესი ინიშნება კვირას და ჩვენ ვეძებთ სწორედ იმ ნიუანსებს და იმ მიზეზებს, რამაც პრეზიდენტს ესეთი გადაწყვეტილება მიაღებინა. ჩვენ პირველ ნაწილში რაღაცნაირად შევთანხმდით, თქვენ ასე ვთქვათ, განმარტეთ, რომ ერთადერთი ის მიზეზი, რომელსაც ჩვენ ხედავთ, ყოველ შემთხვევაში ამ ეტაპზე არის ის, რომ ეს შეიძლება ორიენტირებული იყოს, მაინც შეიძლება, ესე ვთქვათ, ორიენტირებული იყოს პარლამენტის შესაძლო დათხოვნაზე, თუ პრეზიდენტმა ამისი მიზანშეწონილობა იგზნოს სხვადასხვა მოტივით. მაგრამ მე მინდა ერთ რამეს გავამახვილო თქვენი ყურადღება. საზოგადოებრივად ცხოვრობს ჩვენი 100,000-ობით მოქალაქე, ზოგიერთი დათვლით და მონაცემით ეს არის მილიონზე მეტიც კი. ყოველ შემთხვევაში ეს საკმაოდ ბევრი ადამიანია იმისთვის, რომ მათი ინტერესები ესე უგულებელ ყოფრი არიყოს. უფრო მეტიც, შეიძლება იმის თქმა, რომ სწორედ მათგან წამოსული ფინანსური ნაკადებით, მათი ნამუშევარით და ჯიბიდან ამოღებული ფულით საქართველო რომ არ ჩამოიშალა მათი დიდი დამსახურებაც არის და ეს ადამიანები არ არის არ ცხოვრობენ იქ დალხენილად, ეს შეიძლება ითქვას ტრაგედიაც არის ბევრისთვის იქ რომ არის და არჩევნების დღე გარდა პოლიტიკური არჩევანისა შეიძლება იყოს ის დღე, როდესაც ისინი კიდევ ერთხელ გრძნობენ, რომ ამ ქვეყნის მოქალაქეები არიან, უნდა დაბრუნდნენ ამ ქვეყანაში და მათ უფლება აქვთ მიიღონ მონაწილეობა საკუთარი ბედის გადაწყვეტაში. ეხლა მე ვკითხულობ, როცა ეს დღე ინიშნებოდა ბარონ ვახუშტი 1 ოქტომბერს ჩეოდა, რამდენად არის გათვალისწინებული ამ ამარჩევანით ამ მოსახლეობის საზოგადო ცხოვრების ქართ ჩვენი თანამომავლების ინტერესები, ჩვენი თანამოქალაქეების ინტერესები, მნიშვნელობა არ აქვს ლეგალურად არიან ისინი თუ არალეგალურად, ვინაიდან ორშაბათ დღეს ცხადია რომ მათ აქვს სამუშაო ვითარება, ცხადია მათ ამათ არავინ არ გაუუქმებს ამ სამუშაოს და გავითვალისწინოთ, რომ ყველა ქალაქში არ არის ცხადია საკონსულოები და ფაქტობრივად ეს ადამიანები არჩევნების მიღმა არიან, ესე ვთქვა, დარჩენილები. რამდენად კანონიერი არის, მაგრამ რამდენად ჯდება იმ მოთხოვნაში, იმ კონსტიტუციის სულისკვეთებაში, რომელსაც პრეზიდენტს მიანიჭა პრეროგატივა რო არჩიოს ოპტიმალური თარიღი, ანუ გულისხმობს ოპტიმალური თარიღი ერთ რამე შემიაზრეთ, რაც შეიძლება მეტმა მოქალაქე მიიღოს არჩევნებში მონაწილეობა. ამ შემთხვევაში რას და გვაქვს საქმე? ხო, კონსტიტუციას რაც შეეხება, ეს კი ბატონო არის პრეზიდენტის პრეროგატივა, მან უნდა გაითვალისწინოს, რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი, თუმცა ეს ისევ და ისევ მიზანშეწონილობის საკითხია და ეს არ არის თქვათ მკაცრი სამართლით რეგულირებული ან ადამიანის უფლებებით რეგულირებული საკითხი. მაგრამ ცალსახა არის, რომ
ამ ადამიანებს რა თქმა უნდა გაუჭირდებათ და ჩემი კითხვით უბრალოდ კონსტიტუციის დასაკვირველი კანონით არ არის განსაზღვრული, მაგრამ იგულისხმება თუ რამე სპეციფიკური მიზეზი არის, ხომ ისეთი გადაწყვეტილება უნდა მიიღოს პრეზიდენტმა, რომელიც უფრო მეტ ადამიანს მისცემს, თან არ არის 1000-ზე და 2000-ზე, არამედ 100,000-ობით ადამიანს. საუბარი არის იმაზე, რომ პრინციპში უნდა საარჩევნო გარემო უნდა უზრუნველყოს საჭიროა მეტი ადამიანის მონაწილეობა არჩევნებში და მეტიც ხელისუფლებამ უნდა წაახალისოს მათი არჩევნებში მონაწილეობა. ხო, ბევრ ქვეყანაში საერთოდ ადამიანების არჩევნებში მონაწილეობის უზრუნველსაყოფად მთელი ადმინისტრაციული და სისხლისსამართლებრივი პასუხისგებლობები არის შემოტანილი და ვალდებული არიან მოქალაქეები. მართალია ჩვენთან ახლა ესეთ ვალდებულებას არის ნოს, მაგრამ კიდე რა არის აქ მნიშვნელოვანი, აუცილებლად ამ ადამიანებს პრობლემები შეექმნება და ყველა შემთხვევაში მათთვის მოუხერხებელი იქნება კვირის საშუალო დღეს არჩევნებში მონაწილეობის მიღება, რა თქმა უნდა, თუ იმ ქალაქში არის ცხოვრობენ, რომელშიც საკონსულო და ქალაქში დაცხოვრებლებსაც გაუჭირდებათ. მე დამეწუნდეთ, მე ყოფილვარ ესეთ პროცესს დავსწრები ვარ. ხო, უბრალოდ ეს გარკვეულ ბარიერებს ამ ადამიანებისთვის ნამდვილად შექმნის და ნამდვილად თუ ჩვენ ამოვიდოდით ამ ადამიანების ინტერესებიდან, მაშინ არჩევნები უნდა დანიშნულიყო უკმე დღეს. ვახტანგ, თქვენ რას ფიქრობთ? ხა მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში ჩვენთვის არის ერთ მნიშვნელოვანი და ეს როცა ჩვენ ვამთხრობთ პოლიტიკურ შეფასებაზე, სწორედ ეს ის არის შეფასება, ეს შემთხვევა ადამიანურ შეფასებას, ანუ როგორ არის სწორი საქციელი? ანუ არა მხოლოდ იურიდიულ ჩარჩოებში როგორ ჯდება, არამედ როგორ არის სწორი, როგორ უნდა მოიქცეს ჭკვიანი მართველი. კი ბატონო. ვთქვა, თქო, კონსტიტუცია იძლევა. ხო, მაგრამ მე კიდე ამაზე ჩვენ შეიძლება კიდე უფრო გავჩერდე და ვისაუბროთ თავის უმით ობივეცი უფლება რომ გაგაცვეთოთ, რომ ცოტა ხნის წინ იქნა მიღებული ვაშაძის მიერ ხელმოწერილი ბრძანება, რომელმაც ასევე დისკრიმინაციულ მდგომარეობაში ჩააყენა ადამიანები, რომელთაც არაფერი არ დაუშავებიათ საზოგადოებრივ რომ არიან პირიქით. ისინი ერთი დიდი ბურჯი არიან, შეიძლება ითქვას, ჩვენი სახელმწიფოსი და ბევრ ადამიანს მათი გამოისობით უდგას სული და პრობლემებს მაგათ საქართველოსში მოსახლეობისას წვეთს არა ხელისუფლება, არამედ ეს ადამიანები წვეთენ. Ну, გათვალისწინეთ, რომ მილიარდზე მეტი არის ყოველწლიურად რასაკვირველია მათ მიერ აქ მცხოვრებთან ცხოვრებებში გადმოვიდეს. აი ამ ჭრილში მინდა შევხედოთ ამ 1 ოქტომბერს ანიშნოს ორშაბათ დღეს. ხო, მე არ დაგვაიწყდეს, მე მგონი არასდროს. დასაკვირველია, ეს უნდა გვახსოვდეს. მოდი თქვათ ასე, კონსტიტუცია ასე თქვათ, იძლევა გარანტიას იმისა, რომ ამომრჩეველს საშუალება ჰქონდეს თავისუფლად მიიღოს მონაწილეობა არჩევნებში. შემდგომ მოდი საარჩევნო კოდექსი. საარჩევნო კოდექსში წერია, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია ქმნის საარჩევნო უბნებს საზღვარგარეთ და ნოქცხადი ეგულისხმება ქმნის და უნდა შექმნას იქ, სადაც არის ქართველი ამომრჩეველი, საქართველოს მოქალაქე ამომრჩეველი, ხო? ახლა ჩეულებრივად რამდენადაც ჩემთვის ცნობილია, ეს საარჩევნო უბნები იქმნება სხვადასხვა სახელმწიფოს დედაქალაქებში, იშვიათ შემთხვევაში კიდევ სხვადასხვა ქალაქში და არც არასდროს ყოფილა მიღებული მხედველობაში ის თუ რომელ ქვეყანაში, რომელ ქალაქებში ცხოვრობს კომპაქტურად საქართველოს მოსახლეობა. არადა თუ გავითვალისწინებთ, რომ საარჩევნო უბანი იქმნება და არაუმეტეს 1500 ამომრჩევლისთვის, შესაბამისად შეიძლება ვთქვათ, რომ სადაც არის ამომრჩეველთა რაღაც ესეთი კონცენტრაცია, ვთქვათ 700 კაციანი, 500 კაციანი, 800 კაციანი, იქ რატომ არ უნდა შეიქმნას საარჩევნო უბანი? თავის დროზე ამას ხსნიდნენ იმით, არ შექმნას, ხსნიდნენ იმით, რომ ეს დიდ მატერიალურ დანახარჯებთან არის დაკავშირებული და ჩვენ არ აგობს იმის შესაძლებლობა ჩვენს ბიუჯეტს, რომ უზრუნველყოს ეს. და ამას შედეგად მოსდევდა რა? რამდენადაც მე მახსოვს, არც ერთ არჩევნებში, აი ამ 20 წლის განმავლობაში, უცხოეთში მცხოვრებ ამომრჩეველთაგან მონაწილეობას არ მიუღია 30,000 ამომრჩეველზე მეტს. დაახლოებით 20-დან 30,000-ამდე მერყეობდა ეს რიცხვი. და ეს მიუხედავად იმისა, რომ არჩევნები იმართებოდა უკმე დღეს, კვირა დღეს. ახლა სამსებით ბუნებრივია ვივარაუდოთ, რომ ლომისწილი ამ 20 თუ 30,000 კაცისა იყვნენ ისინი, ვინც ცხოვრობდნენ იქ
იმ ქალაქში, სადაც იყო გახსნილი საარჩევნო უბანი. ხლა მე არაერთ ადამიანს ვიცნობ, რომლებიც სხვა ქალაქებიდან ჩადიოდნენ საგანგებოდ, რომ არჩევნებში მიეღოთ მონაწილეობა, მაგრამ მათი წილი შეიძლება არც ისე დიდი იყოს. ახლა როდესაც არჩევნები დაინიშნა სამუშაო დღეს, პრობლემა შეექმნებათ მათაც კი, ვინც ცხოვრობს იმ ქალაქში, სადაც არის საარჩევნო უბანი. რადგან საარჩევნო უბანი იწყებს მუშაობას დილის 8 საათზე და ამთავრებს საღამოს 8 საათზე. სამუშაო დღე მოგეხსენებათ, რომ არის სულ ცოტა 8 საათიანი. და ამ ადამიანებმა უნდა მოასწრონ თავისი სამუშაო ადგილებიდან მისვლა იმ მცირე დროის განმავლობაში, როცა ეს მათ რჩებათ, თქვა, საარჩევნო უბანში მისვლის დრო, და მათ უბრალოდ ფიზიკურად შეიძლება დრო არ ეყოთ იმისაც, რომ თავისი სამუშაო ადგილიდან მივიდნენ საარჩევნო უბანში. ანუ ეს რიცხვი კიდევ უფრო მეტი შემცირების საფრთხის წინაშე აყენებს მათ. აღარაფერს ვამბობ საგარეო საქმეთა სამინისტროს იმ გადაწყვეტილებაზე, რაც მათ მიიღეს, რომელმაც სერიოზული პრობლემები შეუქმნა ამ მრჩევლად რეგისტრირების თვის, პირველ რიგში იმ ადამიანებს, რომლებიც არ არიან საკონსულო აღრიცხვაზე, ვინც არ დგას საკონსულო აღრიცხვაზე, ანუ ვინც არ არის და ლეგალურად. მე ესე შეიძლება რჩება, რომ ეს ორი გადაწყვეტილება თითქოს შეგდებულად ეხლა უკვე ჯაჭვის გაგრძელება რადგან არის, არის ორი სერიოზული ბარიერი, თითქოს ვიღაც სპეციალურად ფიქრობს, რომ ეს ადამიანები არ მივიდნენ არჩევნებზე. და ეს ხდება იმ ფონზე, როდესაც ცოტა ხნის წინ ჩვევისმენდით, რომ იქნებოდა უცხოელ თანამემულებთან მომუშავე სამინისტრო, თითქოს მათ განსაკუთრებული ზრუნვა იყო იქ ევროკავშირის მოქალაქეებსაც კი მიმანიჭეთ საარჩევნო უფლება, და ასე არა პირდაპირ ყოველგვარი ახსნის გარეშე ჩვენს მოქალაქეებს ესე თქვა. ხო, აი ერთია სიტყვა, მეორეა საქმე. საქმით აშკარად შეეზღუდა შესაძლებლობა არჩევნებში მონაწილეობისა. მე ვფიქრობ, აქ ორი აზრი უბრალოდ შეუძლებელი არსებობს. როგორც საზღვარგარეთ სამუშაო დღეს, ნუ ნამდვილად, ხა მათ არავინ არ მისცემს იმის უფლებას, რომ სამსახურში არ მივიდნენ. ან სამსახურში მივიდნენ დაგვიანებით. თუ სხვა ქალაქში მყოფ ამ მრჩევლებს საერთოდ ერთ ჩავა შესაძლებლობა, ვიდრე ამ მთელი დღე იკარგულების თავისუფალი დღის ამ ესეც აღება, რაც ასევე დამატებით. ასევე პრობლემებთან იქნება ეს დაკავშირება. თუ ახშდი დაბეთანხმებით, რომ ზრუნველი მე ამას ვა არ ვამო პოლიტიკურ შეფასებისთვის, მე მესვის, მაგრამ ეს მათი ინტერესების გათვალისწინება არ არის. არ მოხდა ამ გადაწყვეტილების დროს, ისე ცოტა ის შეგვიძლია ხოთ. რაც ახლა ბატონო ახშდი ბცანა, რომ მათი ინტერესები არ არის. ესე იგი, მაშინაც კი მე ვფიქრობ, რომ თუ ეს იქნებოდა დამიზნებული, მეც მიმუშავე ამ საკითხებზე, თქვა, დამიზნებულია იმაზე, რასაც თქვენძანეთ ვახუშტი და ვახტანგი 360, რომ ეს არის დამიზნებული პარლამენტის შესაძლო დათხოვნაზე აპრილ-მაისში. მე არის ის 6 დღე, რას შეცვლიდა მაინც და მაინც ადამიანმა, რომ თქვას, რომ ამ ადამიანებს მონაწილეობა მიიღოთ არჩევნებში. აქ შეიძლება ეჭვი გამოითქვას, ჩვენ დღეს ახლა თქვა, არა, ამაზე არა ვართ სასაუბროდ შეკრებილი, მაგრამ შეიძლება ვიღაცამ თქვას, რომ ვიღაცამ შეიძლება იფიქრა, ვიღაცამ არის გამოცხადებელმა, რომ ამ ადამიანების პოლიტიკური შეხედულებები, უცხოეთში ცხოვრეთა პოლიტიკური შეხედულებები, მაინც და მაინც მისაღები არისო ხელისუფლებისათვის და მათ ის დატოვეს, კულტურულად დატოვეს არჩევნების გზით. მაგრამ ერთი რამე მინდა ყველას შევახსენო. 2003 წელს, როდესაც თქვენც და მეც ვიყავით პარლამენტის წევრები, თქვენ კარგად გემახსოვრებათ მაშინდელი, თქვა, ოპოზიციის მოთხოვნა, რომ არჩევნებში მონაწილეობის უფლება მისცემოდათ არამხოლოდ საკონსულო აღრიცხვაზე მყოფებს, როგორც ადრე იყო, არამედ უცხოეთში მცხოვრებ არალეგალურებსაც, მათთვის არ მოეთხოვათ არანაირი საბუთი, გარდა საქართველოს მოქალაქეობის დამადასტურებელი მოწმობისა, და მათთვის არ გამოერთმიათ არანაირი საფასური. საკონსულო აღრიცხვაში ფუსიხდნენ ადამიანები. არანაირი საფასური იმისაც, რომ ისინი დარეგისტრირებული იყვნენ როგორც ამომრჩევლები. მაშინდელი, ასე ვთქვათ, პროსახელისუფლებო ნაწილი პარლამენტისა ამას შეეწინააღმდეგა, მაგრამ შეეწინააღმდეგება ძლიერი არ ყოფილა, და საბოლოოდ ჩაიწერა საარჩევნო კოდექსში, რომ საქართველოს ყველა მოქალაქეს, მიუხედავად იმისა, ის იყო თუ არა საკონსულო აღრიცხვაზე, უფლება ჰქონდა მოეთხოვა ამომრჩევლთა სიებში შეყვანა, და ამისათვის საკმარისი იყო მხოლოდ საქართველოს პასპორტის წარდგენა. ახლა სხვა ვითარება, გასაოცარი ახლა რეკლამა უნდა გამოაცხადო და შემდეგ გავაგრძელოთ იგივე თემაზე საუბარი. დაუბრუნდი ჩვენ კონსილიუმი, დაბრუნდა ეთერში და რეკლამაზე რეკლამამდე გასვლის წინ მე დავსვი ესეთ შეკითხვა, რომ რატომ არ შეიძლებოდა, რომ ეს 6 დღე თუნდაც ესე ვთქვათ მოეთმინა ხელისუფლებას და დანიშნულიყო უკვე დღეს 7-ში ეს არჩევნები და ამით საშუალება მისცემოდა 100,000-ობით, მე ვიმეორებ, 100,000-ობით ჩვენს
თანამემამულეს, თანამოქალაქეს არჩევნებში მიიღო მონაწილეობა და ვახუშტის ქონდა გარკვეული რეპლიკა. Ასე ვთქვათ, ეს ძალიან საინტერესო ყველა ნიუანსი, რომ ვიცოდეთ ეს ყველა ნიუანსი ახს და რატომ იყო მაინც და მაინც აუცილებელი ხელისუფლებისთვის და პრეზიდენტის მაინც და მაინც პირველი. ანუ თავიდან ვთქვი, რომ მაგრამ არ გამიშლია ეს რა ყველა დღე არის მნიშვნელოვანი. ანუ და რას ნიშნავს, ახლა უფრო კონკრეტულად ვიტყვი. თუ დადგა ისეთი ვითარება, პრეზიდენტი მიზანშეწონილად ჩათვლა პარლამენტის დათხოვნა, პარლამენტის დათხოვნის პროცედურა შეიძლება მრავალგვარად განვითარდეს და ეს თქვა პოლიტიკურ ძალთა ბალანსზე, ზოგადად სიტუაციაზე, მოქნილობაზე, პოლიტიკურ ახალგაზრდებზე რამეზია დამოკიდებული. მაგრამ ერთ და შეიძლება ეს იყოს ერთ კვირაში მოახერხოს, შეიძლება რამდენიმე დღეში მოახერხოს, მაგრამ პარლამენტს ერთ-ერთი ვერსიით აქვს შესაძლებლობა, რომ სადღაც 27 დღემდე გაწელოს საკუთარი უნდობლობის პროცედურა. და ჩვენ არ დაგვაგვიწეს, რომ ამ პრეზიდენტს ხელში 30 დღე უჭირავს. და ეს 30 დღე არის ძალიან ამ 30 დღიდან თუ 27 გაწელა ალბათმა სამი დღე რჩება. ანუ თითო დღე ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად იქნება კონკრეტულ შემთხვევაში რამდენად მოვა სისრულეში პრეზიდენტის გადაწყვეტილება პარლამენტის დათხოვნასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს შეიძლება იყოს ერთ-ერთი მოტივაცია იმისა, რომ რა შეიძლება ადრე დაინიშნა პრეზიდენტის არჩევნები და ყველა დღე იყოს მნიშვნელოვანი. რა შეიძლება მეტი ვარიანტი ქონდეს, მეტი შესაძლებლობა ქონდეს სხვადასხვა სქემის გამოყენებით. ეხლა მე გადავალ თქვენთან, როგორც ვახუშტის მინდა ერთი ჩავეკითხო. როდესაც თქვენ საუბრობთ თქვენ წერილში დაკას პარლამენტის დათხოვნაზე, აი აქ მასთან დაკავშირებით მაქვს ერთი შეკითხვა. თქვენ ცხადია არაკეთებთ პოლიტიკურ შეფასებებს, ეს არის ხიბლი თქვენი შეფასებებისა, რომ თქვენ პროფესიონალად აკეთებთ, მაგრამ მაინც მინდა ეს ეკითხოთ, როცა თქვენ საუბრობთ პარლამენტის დათხოვნაზე, ესე იგი გულისხმობთ, რომ უმრავლესობა ამ პარლამენტში აქვს ოპოზიციას მოპოვებული და არა პრეზიდენტის პარტიას, ხო? არა, არა მარტო. არა, სხვადასხვა, იმიტომ რომ მეტიც პრეზიდენტს უფრო გაუადვილდება საქმე, თუ საკუთარი უმრავლესობა ეყოლა პარლამენტში, ოღონდ მაინც მიზანშეწონილად ჩათვალა მისი დათხოვნა. ამ შემთხვევაში შეუძლია საერთოდ ორ დღეში დაითხოვოს პარლამენტი. მაგრამ მე ეხლა როცა 27 დღეზე შეუწყობს ხელს თვით დათხოვნაში. ხო, პარლამენტი შეუწყობს ხელს პროცედურებს, ანუ როგორ არის ისიც, რაღაცა დრო აქვს პრეზიდენტს, რაღაცა დრო აქვს პარლამენტს, იქ რა ესეთ გადადის ესტაფეტა ხან ერთს აქ, ეს დრო ხან მეორეს და თუ მინიმალურ ვადებს გამოიყენებს პრეზიდენტი და მინიმალურ ვადებს გამოიყენებს პარლამენტი, მაშინ ძალიან მალე მოხდება დათხოვნა. არა, თვით დათხოვნის მე რა კითხე, თქვენ ზოგადად გასაკვირველია, თუ პრეზიდენტს საკუთარი პარლამენტი ეყოლება, რასაკვირველია, მას გაუადვილდება დათხოვნა. მე ვამბობ სხვა რამეს. მიზანშეწონილება პარლამენტის დათხოვნისა. საერთოდ რატო შეიძლება დადგეს პრეზიდენტის წინაშე, ასე გიგულისხმობ, რომ ოპოზიციასა ექნება უმრავლესობა მოგებული. არა, შეიძლება პრეზიდენტს იმ შემთხვევაში არ კონდეს, თქვა, მართლ პარტიას კონსტიტუციური უმრავლესობა და იმ მომენტში შეიქმნას ისეთი პოლიტიკური ვითარება, რომ თუ პარლამენტს დაითხოვს და ახალ არჩევნებს ჩაატარებს, უკვე უფრო მაღალი, უფრო მეტ მანდატს მოიპოვებს ახალი არჩევნების შედეგად. გასაგებია, ეს კარგია რომ ზანეთ არაპოლიტიკური შეფასებისთვის, მაგრამ ჩვენ ორი მიზანშეწონილება მოვისმინე, ხო მე თავისუფლებას ვიცებ, ეს იურიდიული განმარტება გადავიტანო ელემენტარულ პოლიტიკურ ედაზე, ეს ნიშნავს, რომ პრეზიდენტი იმოქმედებს საკუთარი პოლიტიკური მიზანშეწონილობიდან გამომდინარე, საკუთარი მიზნებიდან გამომდინარე. ეს არ არის რაღაც ბიუჯეტზე ან რაღაც სხვა ქვეყნის მიზანშეწონილობიდან გამომდინარე. ფაქტად, ეხლა მე ესე ვთქვათ, თქვენთან მაქვს ესეთი შეკითხვა. და თუმცა არც ეგ არ გამოირჩევა, ხა თუ ისეთ კონფლიქტში შევიდა პარლამენტი და აღმასრულებელი ხელისუფლება ერთმანეთთან, რომ კრიზისია და აუცილებლად პარლამენტი უნდა დავითხოვოთ, თორე ქვეყანა არ გადარჩება, შეიძლება ეს ვარიანტიც იყოს. დასაკვირველია, მაგრამ ალბათ ხა მე არ მგონია ესეთი მაყურებელი იყოს, რომ წარმოიდგინოს, რომ პრეზიდენტი არსებობს უმრავლესობა, თქვა, პრეზიდენტის და პრეზიდენტის მთავრობა და ეხლა ისეთ კონფლიქტში არის. არა, მაგი არა, მე ვთქვი ეს პარლამენტო ოპოზიცია. ოპოზიციური პარლამენტი. ეხლა მე ესეთი შეკითხვა მაქვს, ალბათ დაუბრუნდები ჩვენ ამ ოპოზიციურ პარლამენტს, როდესაც კონსტიტუცია იცვლებოდა და ჩვენ გადავდიოდით პრეზიდენტ იმ მოდელიდან, სადაც პრეზიდენტია უმაღლესი ძალაუფლების მქონე პირი, გადავდივართ იმ მომენტზე, გარდამავალ ეტაპზე ვართ, თორე 2013-დან პრემიერი იქნება უმაღლესი ძალაუფლების პირი. არსებობდა რამე ეჭვი თქვენში, ან ესე ვთქვათ, გონივრული ეჭვი თუ შეიძლება ითქვას, რომ ამას მიხელ სარკაშვილი აკეთებდა სხვა რა მიზნით და რა იმის გამო, რომ მას უნდა ძალაუფლების შენარჩუნება. პირველი რაც იყო, ასე ვთქვათ, ეს ძალაუფლების შენარჩუნების საკითხი. მე ვიკითხე ეს რამე, თვითონ კონსტიტუციის
ასის თვალსაზრისით რა იცვლება ძალაუფლების ფლობის საკითხით. აქაც ერთ ადამიანი ფლობს ძალაუფლებას და თქვენი წვიდა თქვა პრემიერ-მინისტრს ვეფიქრობ რომ არანაკლებით უმეტი არა ძალაუფლება უკავია. კი, მესავსებით გეთახმებით. მე კონსტიტუციაში ასე შევაფასე აი ეს ცვლილება, რომ ჩვენ გადავდივართ სუპერ საპრეზიდენტო სისტემიდან სუპერ საპრემიერო სისტემაზე. იმიტომ რომ პარლამენტს, მოდი თქვათ ასე, პარლამენტს ექმნება შესაძლებლობა შექმნას ისეთი მთავრობა, როგორიც უნდა საპარლამენტო უმრავლესობას. მაგრამ შექმნისთანავე მან შეიძლება დაკარგოს ყოველგვარი შესაძლებლობა მთავრობის კონტროლისა და მოექცეს მთავრობის შანტაჟისა და მთავრობის დიქტატის ქვეშ. იმიტომ რომ მთავრობის გადაყენებას სჭირდება უკვე 60%-იანი უმრავლესობა. და ძალიან დიდი დრეების რაოდენობა. ხო, პროცედურათან ისეა გაწერილი ხელოვნურად ჩახლართული, რომ შეიძლება რამდენიმე ზუსტად ახალგაზრდა თორსტები 70 დღის განმავლობაში შესაძლებელია დაწყებული პროცედურა. არა, მეტის, 100 დღეს შეიძლება 100-დან წავიდეს. ხა, თუ დათხოვდა ჩაერთო კი? ნეგატიური ოპტიმიზმი თუ გამოიყენა. ხო, შეიძლება ესე გაიჭიროს 3/4-ი უნდა კონსტიტუციაში. კონსტიტუციაში შეცვლას 3/4. შეიძლება გაიჭიროს ისე რომ პარლამენტი და მთავრობა ერთმანეთზე ძაღლი და კატასავით გადაკიდებული აღმოჩნდეს, ეს გაგრძელდეს, თქვათ, სამი თვის განმავლობაში და ქვეყანა იყოს სამი თვე განუსაზღვრელ მდგომარეობაში, პოლიტიკური კრიზისის მდგომარეობაში. ნუ ეს კიდევ ანუ რა დაუბრუნდეთ ამის კონსტიტუციის შესვლის ბიზნესი? თვითონ კონსტიტუციაში იყო, მე ვხედავ რომ ეს იყო უბრალოდ პოლიტიკური ბიზნეს შეწყვეტილი. არა, კონსტიტუციის შესვლის ბიზნესი იყო სხვა რამე. კონსტიტუციის შესვლის ბიზნესი იყო ის, რომ თუ ეს ცვლილება არ მოხდებოდა 2013 წელს არჩეული პრეზიდენტი პრეზიდენტს ექნებოდა ისეთივე განუზომელი უფლებები, როგორიც დღეს აქვს ბატონ სააკაშვილს. ეს ვერ იქნებოდა სააკაშვილი. ეს და ეს ვერ იქნებოდა სააკაშვილი. პრობლემა აი აქ იყო. მე ამას ხედავ პოლიტიკურ პრობლემას. ამიტომაც მოხდა ეს ცვლილება, მაგრამ ეს ცვლილება შეიძლება ისე მწარედ შეუტრიალდეს მართლ პარტიას. ეს სხვა კითხეა, მე მინდა კითხოთ ეს და შემდეგ გადავალ ამ კითხვაზე, უბრალოდ ეს მოსამზადებელი ფონი მინდა. თუ იცით ესეთი მოდელი, მე არ ვიცი მართალი გითხრათ, არც ამის სპეციალისტი არ ვარ, თუმცა მაინტერესებს ეს ფერო. სადაც იყოს ესეთი რომ პარლამენტი ირჩევდეს პრემიერ-მინისტრს უზარმაზარი ძალაუფლებით, შეიძლება ითქვას, და ამ პრემიერ-მინისტრი არ იყოს პოლიტიკური ფიგურა. მე რას გულისხმობ, რომ მას არ იყოს ვალდებული, რომ სიაში იყოს ჩაწერილი, ეს სულიად გარედან იყოს მოყვანილი. ეგეთები არის. ხო, არა, ასეთი ძალაუფლებით. აი ესეთი პანტა. არა, არა, ასეთი ძალაუფლებით. მე სიმართლე გითხრათ, საგანგებო. მე ხოცა დავიდა გითხრა. ეს ლოგიკა თითქოს რომ პარლამენტი ირჩევს გარედან მოყავს პრემიერ-მინისტრი, არის თითქოს რომ მენეჯერი მოყავს, მაგრამ აღმოჩნდება რომ ჩვენი კონსტიტუციით მოყავს მენეჯერი და მოყავს უზარმაზარი პოლიტიკური უფლებები. არა, ესე ვერ გავა. არა, არა, არა. მოდით მე ასე ვიტყოდი. მე ხა საკმაოდ კარგად ვიცნობ უცხოეთის ქვეყნების კონსტიტუციებს, მაგრამ როდესაც აი ესეთი მოდელი გამოჩნდა, ჯერ კიდევ პროექტი რომ იყო, მაინც საგანგებოდ ჩაუჭექი და შევეცადე მომეძებნა პრეცედენტი სადმე. იმისა, რომ უნდობლობის გამოცხადება სჭირდებოდეს 60%-იანი უმრავლესობა. ან პრეზიდენტი ვეტოს ადებდეს საერთოდ ახალი პრემიერის კანდიდატურას. ესეთი არ არსებობს. ესეთი არ არსებობს ეგეთი რამე. ეს არის ქართული ინოვაცია. მე ვიტყოდი ნაციონალური მოძრაობის ინოვაცია. თუმცა ისიც არის, რომ აბსოლუტურად იდენტური კონსტიტუციები არის. მაგრამ ასეთი რამე მაინც არ არის. მაინც მაკურველი მაინც იცოდეს, რომელია ის ქვეყანა, როდესაც პრემიერ-მინისტრს აქვს ფაქტობრივად სრული ძალაუფლება და ის არაურჩევია ხალხს. ეს თქვა მინდა რომ სათხდება რომელ მოდელში რომ ადამიან ხალხისგან მოქალაქეებისგან არაარჩეულ პირველ პირს ეძლევა სრული ძალაუფლება. ასეთი არ არის, მაგრამ ეს ხვას გეტყვით. მაგრამ ისრაელში პრემიერ-მინისტრი პირდაპირ არჩევნებით ირჩევა და ასეთი ძალაუფლება მასაც არ აქვს, მაგრამ როცა მე უკაცრავ ჩვენ შევკანახეთ ეს კარგია, მაგრამ ვთქვით მე მაგალითად ვერ მომნახებ სოფლიოში მოდელი, სადაც არაარჩეულ ადამიანს აძლევდნენ არარჩეულ სახელმწიფო პირს, აძლევდნენ იმ ტიპის ძალაუფლებას, რომელიც თითქოს ის იყოს არჩეული. აი ეს არის კითხვა, რომელზეც მართალი უკვე. აი ისიც როგორ არის, ეს ხო მაინც ძალაუფლების, ანუ ეს ხო მაინც არჩევა. ოღონდ არა, არაპირდაპირ. თუ იცით სამე პირდაპირ, არაპირდაპირ, ესე იყოს არჩეული. თქვენი კითხვაზე პასუხის გაცემა რატო არის რთული? ისიც თქვენ ასეთი ძალაუფლების მქონე პრემიერ-მინისტრი ასეთ წელს არჩეოდეს? არის თუ არა, მაგრამ ზუსტად ასეთი ძალის პრემიერ-მინისტრი არ არსებობს. არსადა ეს. აი საკუთ ეს არის. ასეთი ძალისა შეიძლება მე არჩევდეს თქვა პრეზიდენტი, მაგრამ ასეთი განუზომელი ძალისა როგორც აქ არის, ესეთი პრეზიდენტებიც არის ხოლმე აი პოსტ საბჭოდან სადღაც ამე თქვა პო
სოციალისტურ ქვეყნებს, სადაც დემოკრატია სუნი ისე დგას რა, ძალიან რბილად. რეკლამებში მხოლოდ შევავსებთ, ესე იგი თუ ავიღებთ, ესე იგი თქვენად ხავს და მეგეთ ახმებით, ესე ვთქვა ამ სუბუქი კამათის შემდეგ, რომ ასეთი ძალაუფლების ქონე პირველი პირები ძნელად რომ სამე მოიძებნოს, მაგრამ პლუს ამას ემატება ის, რომ ეს არის არ არის ხალხის მიერ არჩეული. კი ბატონო, პარლამენტის მიერ არის არჩეული, მაგრამ არ არის ხალხის მიერ არჩეული და ამის ანალოგიც არ აქვს. ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში დარღვეული არის აი ხელისუფლების დანაწილება. პრინციპი გაწონასწორობა არის და გავიდეთ რეკლამაზე და შემდეგ გავაგზავნოთ საუბარი ამ თემაზე. კონსულიუმი გრძელდება და ჩვენ მივხვდით იმის რომ გარკვეული კამათი წარმოიშვა, შეიძლება მე ვარ ამ შეთანხმებაში, მაგრამ აი წინ მივიწევთ, ყოველ შემთხვევაში ჩვენ გავარკვიეთ, რომ ის რომ არჩევნები გამოცხადდა 1 ოქტომბერს და ორშაბათი დღეა ესა, ეს გარკვეულწილად კავშირშია იმ კონსტიტუციურ ცვლილებებთან, რომელიც მოხდა საქართველოში პირდაპირ თუ არაპირდაპირ, ასაკვირულია კავშირშია პრეზიდენტის და მართველი გუნდის მიზნებთან, რომ შეინარჩუნონ ძალაუფლება და ამას ისინი არ მალავენ და სრულიად ღიად აცხადებენ, რომ თვითონ არიან ერთადერთი ჯანსაღი ძალა და სხვა არის ესე ვთქვათ ბოროტი ძალა. მაგრამ ჩვენ ახლა პოლიტიკურ შეფასებებს არ ვაკეთებთ, დღეს ბევრად უფრო საინტერესო საკითხები გვაქვს ამოსატანი, რათა ზედაპირზე დავინახოთ ჯერ უშუალოდ ის დაფა, რომელ საჭადრაკო დაფა და როგორ არიან ფიგურები განლაგებული. ეხლა საუბარი ამაზე, რომ პირველი 6 თვის განმავლობაში ბატონებო არ შეიძლება პრეზიდენტი ვერ დაითხოს პარლამენტს. ჩვენ ესე ვთქვათ, რომ ძალიან საინტერესო ფაზაში ვართ. 2013 წელი იქნება ძალიან ცხელი პოლიტიკური წელი, იმიტომ რომ ეს ბევრ ქვეყანაში ალბათ ძნელად რომ სამე მომხდარ იყო, ორი კონსტიტუცია არის, ესე ვთქვათ, ძალიან ერთი კონსტიტუცია გადადის მეორე კონსტიტუციურ მდგომარეობაში, რომელიც შეიძლება ვერც გადავიდეს. შეიძლება ვერც გადავიდეს. არჩეული ვირჩევთ ახლა პარლამენტს, პარლამენტს, რომელიც 2013 წელს სხვა ძალაუფლებაში უნდა გადავიდეს და ეხლა მაინტერესებს. მე წერია რომ 6 თვე პრეზიდენტის არჩევნებიდან უკანითვლება, ხო სწორია? პრეზიდენტის უფლებამოსილის უფლებამოსილება რო გაუვა. იქიდან უკან უნდა გადმოვთვალოთ ეს 6 თვე. აი ეს თუ შეგვიძლია მაინც ვთქვათ, როდის არის და რომელი რიცხვიდან უნდა გადმოვთვალოთ და შუაში ვიპოვეთ იმ თეთრ ლაქას, როდესაც ჩვენ ძალიან ყურადღებით უნდა ვიყოთ. აი ის რომელი იქნება მაისის რომელი რიცხვიდან, რომელი რიცხვამდე, როცა ჩვენ როიყვიან თვალი არ უნდა მოვაცილო ტელევიზორს, ემანდ რა მიზან შეწონილებიდან გამომდინარე უცებ არ გავიღვიძოთ პარლამენტის გარეშე. ხო, როდესაც საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციამ დაწერა საკუთარი დასკვნა კონსტიტუციის ახალ ვარიანტზე, მან თქვა ესეთი რაღაცა, რომ ამ კონსტიტუციაზე ბევრი ეპითეტია ძალიან გამოყენებული, სუპერ საპრემიერო, ასე შემდეგ, ძალიან ბევრი. მაგრამ ჩვენი ეპითეტი იყო ესეთი: ეს არის კრიზისული მოდელი. კონსტიტუციის კრიზისული მოდელი. მოკლედ რო შევაჯამოთ, რას ნიშნავს კრიზისული მოდელი? ხო, უნდა განაცხადოს კონფლიქტი და კრიზისი. კონფლიქტი კონსტიტუციონალიზმისთვის ძალიან კარგი არის. კონფლიქტი ამუშავებს მეტის კონსტიტუციონალიზმს. მაგრამ კონსტიტუციონალიზმა ერთის მხრივ ხელი უნდა შეუწყოს კონფლიქტების წარმოშობას ხელისუფლების შტოებს შორის, მაგრამ მეორე მხრივ უნდა შემოგთავაზოს მექანიზმები ამ კონფლიქტიდან უმტკივნეულოდ გამოსავლის. აი ჩვენი კონსტიტუცია ძალიან ბევრ საბავს გააძლევს ხელისუფლების შეიძლება კონფლიქტში, მაგრამ იქიდან გამოსვლის საშუალებებს არ გვაძლევს, თუ ვინმე არ დაითხოვეს, არ გადააყენეს, უნდობობა არ გამოცხადდეს, იმპიჩმენტი და ასე შემდეგ. ანუ აი ეს უკვე კრიზისია. და ესეთი კრიზისული ვარიანტი არის სწორედ ბოლო 6 თვე პრეზიდენტის ვაზი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რა არის ბოლო 6 თვე და რატო არ ვიცით. იმიტომ რომ წერია ესეთი რა, საქართველოს პრეზიდენტის უფლებამოსილების ვადის ბოლო 6 თვის განმავლობაში. ეხლა არის რამდენიმე ვარიანტი, იმიტომ კონსტიტუცია არსად არ წერია და არის ბოლო 6 თვე. ყველა თუ კონსტიტუცია სიტყვასიტყვის წავიკითხავთ, პრეზიდენტის უფლებამოსილება მთავრდება ახალი არჩეული პრეზიდენტის ფიცის მიღების დღეს. მაგრამ რომელია ეს დღე? ამისთვის ჩვენ უნდა დავადგინოთ, უნდა ვიცოდეთ, რომელ დღეს არის ზუსტად არჩევნები, რამდენ ხანში გამოაცხადებს არჩევნების შედეგებს, იქნება თუ არა მეორე ტური, თუ მეორე ტური იქნება გასაჩივრება, არა, ეს ყველაფერი იმაში ეტევა, იქნება თუ არა მეორე ტური, ეს მეორე ტური რამდენ ხანში გამოცხადდება და აი ეს მეორე რამდენ ხანში შეჯამდება შედეგები? შეჯამთ ხო, ან მაგას ვამბობ, ვინ დანიშნავს არჩევნების დღეს და ფიცის დადების დღეს? და უკვე ფიცის დღე განსაზღვრული არის არჩევნების შედეგების გამოცხადებიდან მესამე კვირა დღე. მაგრამ
ეს ყველაფერი ამ წუთას ძალიან განუჭვეტა. თუ წარჩევნების გამოცხადების დღე შეიძლება ესე იგი მოცხადებით არის. არჩევნების გამოცხადების დღე ვიცით უბრალოდ ფიცის მიღე, ფიცის დადების დღე ვიცით, მაშინ როცა გამოცხადება არის, როცა შეჯამდება არის. ხო, ძალიან მოძრავია. თუმცა მანდაც არის, თუ მეორე ტური არ იქნა, ეს იქნება უფრო აქეთ და თუ მეორე ტური იქნა, იქნება ნუ სულ ცოტა ორი კვირით იქით. ანუ ჩვენ გვაქვს ერთი თვე არჩევნების თარიღი როდის არის? პირველი. ჩვენ გვაქვს მე მგონი სამ კვირამდე დაახლოებით როდესაც უნდა დათვალოს არჩევნების შედეგები პირველი არჩევნების შესაძლო მეორე ტური და პრეზიდენტის არჩევნებში შესაძლო მეორე ტურის და შედეგების დათვლა და პრეზიდენტის ახალი პრეზიდენტის მიღება ძალიან ესე ძალიან საინტერესოა არჩევნების დღიდან მესამე კვირა დღეს უნდა ჩატარდეს და 20 დღე აქვს თუ არ ვცდები არჩევნების დათვლისთვის და მესამე კვირა დღე შეიძლება იყოს მე-17 დღე და მესამე გამოვიდეს ისე რომ ჯერ შედეგები დაცული არ იყოს და იქამდე ფიცის მიღების დღე დაინიშნოს. ანუ ესეც არის. ხო, ეს ერთი ვარიანტი. ამიტომ ამ ლოგიკას ჩვენ თუ გავყვებით, ძალიან გაგვიჭirdება დავადგინოთ როდის არის არჩევნების თარიღი. აი, უკან როგორ გადმოვთვალოთ, როგორი რიცხვიდან გადმოვთვალოთ, ანუ სად იწყება, სად მთავრდება? გაგვიჭirdება თუ ვერ დავადგენთ? გააჩნია, მაშინ და შევთანხმდეთ მინიმალურ ვადებს, რომ ვიღებთ ან მაქსიმალურ ვადებს, რომ ვიღებთ ან შუალედურ ვადებს, რომ ვიღებთ და ეს თქვენი იურისტი ზადა, ვისთან უნდა შევთანხმდეთ და ვინ უნდა შეთანხმდეს? ჩვენ შეიძლება შევთანხმდეთ დღეს, მაგრამ აი თქვენ იურისტი ბრძანდებით და არის აქ თუ არა? ხო, ამასონ გასაცხიტხომი ამ ვითარებას იურისტები. კონსტიტუციური კრიზისი, სწორედ ეს არის კონსტიტუციური კრიზისი. არ არსებობს ლეგიტიმური ორგანო, რომელიც გადაჭრის კონფლიქტს. აქ არის ერთი შესაძლებლობა არის. ერთი შესაძლებლობა არის ის რა კრიზისი და საარჩევნო კოდექსით განისაზღვროს რას ნიშნავს? არა, ამწუთას არ არის. ამწუთას არის. საარჩევნო კოდექსით განისაზღვროს რას ნიშნავს? ანუ პარლამენტმა უნდა შეიტანოს სათანადო ნორმა საარჩევნო კოდექსში, ანუ უნდა იყოს ის უმრავლესობა, რომელიც ამ ნორმას დაადგენს. შემდგომ თუ პრეზიდენტს არ მოეწონა როგორ დაადგინა, ის გამოიყენებს ვეტოს. პარლამენტ უნდა არსებობდეს ის უმრავლესობა, რომელიც დაძლევს ამ ვეტოს, თქვა ასე შემდეგ. 50-კაციანი ამ მოცემული კონსტიტუციაში. დიახ. ანუ კრიზისი იქნება, შესაძლებლობა არის გამოსვლის, მაგრამ შეიძლება ვერ განხორციელდეს. ანუ კრიზისი რა არის? კრიზისი ჩვენ ასუცადეთ, როდესაც არსებობს დავა და არასეულს ლეგიტიმური ორგანო ამ ვადის გადასაწყვეტად. აი, რას ამ ორგანოს შესაძლებლობა არ აქვს გადაწყვეტოს ეს. ეს ერთი ვარიანტი. მეორე ვადა, მეორენაირად ვადა როგორ შეიძლება ავთვალოთ? მეორენაირად ვადა შეგვიძლია ავთვალოთ პრეზიდენტის მიერ საკუთარი ფიცის მოქმედმა პრეზიდენტმა როცა დადო ფიცი იმ ვადას პლუს 5 წელი და მინუს 6 წელი. მაგრამ ეს ვადა იანვარში მთავრდება. ეს ვადა მთავრდება იანვარში, ჩვენ მაშინ გამოდის რომ დღეს უკვე 20 ივლისის მერე ვართ პრეზიდენტ ბოლო 6 წელი. მეგონი ტელეფონში. მაშინ იანვრის შემდეგ როგორ იქნება ეს პრეზიდენტის უკვე ამის ჩვენ ვიტყვი ბატონოს და ამას ვიტყვი რომ ჩვენ ეხლა ვითვლით მესამე ვარიანტიდან. მესამე შემთხვევიდან ვითვლით ამ ექვსთვის. ეს არის პრეზიდენტის არჩევნების დღეს, ანუ 2013 წლის პრეზიდენტის არჩევნებს ჩადა იმ დღეს მინუს 6 თვე. ოღონდ თქვენი თვლი და ეს არნიშნავს რომ ასე დაითვლის პრეზიდენტი. ხო, მაგრამ როგორც ეს ერთ-ერთი ვერსია ჩვენ ამ ლოგიკით წავალთ, რა ლოგიკითაც ეხლა თქვით რომ პრეზიდენტი უნდა დაითხოვოს პარლამენტი და ამიტომ დანიშნა პირველი ნაოს. მაშინ გამოდის რომ მან აიღო ეს მისთვის ყველაზე ცუდი, ყველაზე მჭიდრო ვადებს უდგეს წოდ ეს მესამე ვარიანტისათვის. ვადისათვის და შესაბამისად მან აიღო ეს მესამე ვარიანტი მისთვის ყველაზე არახელსაყრელი და აქედან და რომ ამ შემთხვევაშიც კი მას კონდეს ერთვიანი. ხო, ამ შემთხვევაშიც კი. ეხლა მე მინდა ტელემაყურებელი მე მგონი მიხოთ იმისა რომ ჩვენ გავკვლობაზე ვსაუბრობთ, გაერკვა ყოველ შემთხვევაში მაშინ და შეიძლება დავარნიეთ კიდე. გაერკვა გავკვლობა. ის გაერკვა რომელს როგორ შექმნილია გავკვლობა. ამავე დროს ალბათ ის გაერკვა ვახუშტი ასე არ შეაფასებს პოლიტიკურად, მაგრამ მან რაც აღწერა რომ ეს კრიზისი როგორ შევდივართ და რატომ არის სასაკურველი, ეს არის შექმნილი ხელოვნურად. ამასაც ახლა ჩვენ ვეძახით კრიზისს. შეიძლება უბრალოდ გამოეპარათ და წესებს. ნუ ყოველ შემთხვევაში ერთი რამე უნდა შევხედოთ, რომ ამ ვითარებას ვინაიდან წესებს ადგენს, წესებს ადგენს პრეზიდენტი, ის არ მალავს წესებს ადგენს და დღებს განსაზღვრავს, ის არ მალავს თავის სიმპათიებს, ასე ვთქვა, თავის გუნდის მიმართ. და ის ფაქტურად გამოდის მოთამაშე მსაჯის ამპლუაში გვევლინება, ესე ფაქტურად თან გზადაგზა ადგენს წესებს. ეხლა რას გულისხმობთ? ანუ მსაჯი არ არის ამ შემთხვევაში პრეზიდენტი. მოთამაშეა, კონსტიტუციური ის მოთამაშეა. მსაჯი იქნება აი 2013 წლის პრეზიდენტი, უფრო გავს მსაჯს ვიდრე ეს 2004 წლის კონსტიტუციის გარანტი და არჩევნების სამართლიანი ჩატარების გარანტი.
აი ეს არის კონსტიტუციის გარანტია, არის არჩევნების სამართლიანად ჩატარების გარანტია, არის საარჩევნო კომისია ცენტრალური. არა, ცენტრალური კომისია და ყველა კონსტიტუციური ორგანო, რომელსაც აქვს შეხება მათ შორის პრეზიდენტი. პრეზიდენტი სასამართლოს თუ დავა და ასე შემდეგ. აი იურისტებში რაც მომწონს ხომ რო გვია, მაგრამ მაინც მიდიან, ესე იგი რაღაც დასკვნები. რასაკვირველია, პრეზიდენტის მოვალეობა ცუნდა იყოს და კიდევ ერთი რამ, კაი მოქალაქეები არ ჩავთეთ, მაგრამ ხომ არ ფიქრობ მოქალაქეთა უფლებების დაცვის გარანტია. მართალია, გამოცხადდა ეს და ძალიან ცოტა დრო დაგვრჩა. ახლა გამოცხადდა უშუალოდ 60 დღის წინ, მაგრამ კანონით აკრძალული იყო, რა თქვა, 90 დღით ადრე გამოცხადებულიყო და მოსახლეობას ასე ვთქვათ, კარტივით ბნელში კი არ ეთამაშოდა დახურულად. აი მე ღიათ ვთხრა ეს ყველაფერი. ან და ვთქვათ, აი თუნდაც თქვენი ორი ავტორიტეტული კიდე ბევრი იკამათებს ამაზე, ამ 6 თვეზე და გამოვიდეს პრეზიდენტი თქვას, რომ რატო კამათობთ ამ თემაზე? ასე და ესეა, ვთქვათ შეგვეშალა აქ რაღაცა, მაგრამ ასე იქნება, ესე ვთქვი, ასე იქნება მაისის ამ რიცხვში. იქნება გადის ერთი თვე, ტყუილადელი თამპასო. არა, მე აბედი, ხო ესე უფრო კი, მაგრამ ეს არ იქნება და არ მოხდება. ეს თქვენი პოლიტიკური შეფასებაა. ეს არის იმ ანალიზის შედეგი, რომელსაც მე ვაკეთებ იმ სამართლებრივი მოქმედებების საფუძველზე, რასაც დღევანდელი ხელისუფლება აგა შედაღმერთვა და ორი სიტყვით მინდა. როცა კანონები იწერება იურისტი ბრძანდებით, მოეთხოვება თუ არა კანონთა დამცეს და იურისტებს, რომ კანონები ერთმანეთთან არ შედიოდნენ კოლიზიაში და არ შედიოდნენ, არ ქმნიდნენ კრიზისებს. ხო, რა თქმა უნდა, კონსტიტუციის ამბებსაც ევალებათ, რომ ისეთი კონსტიტუცია დაწერო, რომ ის არ იყოს კრიზისული. ამაზე არის მთელი საუბარი, რომ კონსტიტუცია უნდა იყოს, რაც შეიძლება ნაკლებად პრობლემები შექმნენდეს. ეს კონსტიტუცია ქმნის პრობლემებს. მე მგონი ჩვენ რაღაც შეთანხმებას ასე მივახციეთ და მივახციეთ გარკვეულობას იმაში, რომ არსებობს გაურკვევლობა და გაურკვევლობა ნებისმიერ შემთხვევაში ჩვენ უნდა დავძლიოთ 1 ოქტომბერს. ამით დღევანდელი კონსტიტუციული ამთავრეს მუშაობა, შევშეხვდებით ხვალ და ვისაუბრებთ ახალ სადგივარზე.